მოგესალმებით, მე ვარ ბექანავერიანი, ეს არის პითონის ვიდეო გაკვეთილების მესამე სერია. ამ ვიდეო გაკვეთილში ჩვენ ვისაუბრებთ სთრინგებზე, გავიგებთ რა არის სთრინგი, ვისწავლით სთრინგზე მანიპულაციას და გამოვიყენებთ რაიმე მეთოდს სთრინგების გამოსახატავად. სთრინგი ეს არის იგივე ტექსტი, სთრინგებს ვიყენებთ ტექსტური შეტყობინების, რაიმე პირობის ან user interface-ისთვის რაიმე ტექსტური მონაცემის გადმოსაცემად. მოდი შევხედოთ თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ სტრინგები პითონში. იმისაც რომ პითონში გამოსახოთ სტრინგები ვიყენებთ single quotation marks და double quotation marks, ანუ იგივე ციტირების ერთმაგრჩხილებს და ციტირების ორმაგრჩხილებს. არ აქვს მნიშვნელობა რომელს გამოვიყენებთ. აი მაგალითად დავწერე print single quotation mark-ებით ეს არის string. შედეგი მექნება ასეთი, ეს არის string და თუ კი გავაკეთებ იგივეს double quotation mark-ით, შედეგი მექნება იგივე. თქვათ და მაქვს აღებული ისეთი სტრინგი, სადაც მინდა მოვათავსო რაიმე ტექსტის ციტირება. ამის ვიყენებ შემდეგ მოქმედებას. პირველ რიგში თუ მაქვს single quotation mark და მინდა რომ იგივე single quotation mark-ით მოვახდინო ტექსტის ციტირება, მჭირდება მე სლეში ამ single quotation mark-ის მარცხნივ, იმიტომ რომ single quotation mark-ში ჩაწერილი იგივე single quotation mark-ი მოვცემთ ასეთ შედეგს. ანუ აქ დამიმთავრებს, აქ დამიწყებს და აქ დამიმთავრებს და მე არ მჭირდება ასეთ შედეგი, მინდა რომ აქიან დაიწყოს და აქ დამიმთავროს. ამიტომ ვიღებ მე slash. და შედეგი მექნება ასეთი. It's me. იგივე მოქმედება კეთდება double quotation mark-ზეც, ციტირების ან უпростоრად ამ მარკის აღების მარჯვნივ, უпростоრად მარცხნივ უნდა გამოვსახოთ ჩვენ slash-ი. თუ კი მინდა რომ single quotation mark-ში მოვახდინოთ ტექსტის ციტირება, ოღონდ double quotation mark-ით ვიქცევი შემდეგნაირად. ხსნი string single quotation mark-ით და ვხურავ იგივეთი, ხოლო ციტირებულ ტექსტს ვწერ double quotation mark-ში. შედეგი მექნება ასეთი. ციტირებული ტექსტი double quotation mark-ით. იგივენაირად ვიქცევით double quotation mark-ში აღებულ string-ებზეც, ოღონდ აქ პირიქით ვწერთ ციტირებული ტექსტი იქნება single quotation mark-ში. თუ კი მინდა რომ დავწერო ისეთი სტრინგი, რომელიც იქნება მრავალხაზოვანი, მაგალითად რაიმე პირობის გადმოცემა, რომელიც არ მინდა რომ ჩავტიო მე მხოლოდ ერთ ხაზში, ვიქცევი შემდეგნაირად და წერთ print, ვიგებთ სამაგრჩილს და რაც უნდა დავწეროთ აქ და გადავიდეთ ახალ ხაზებზე, იგი იქნება ყოველთვის მრავალხაზოვანი სტრინგი. აქ იმიტომ არ იწერება რომ ეს არის ინტერპრეტერი, თუმცა აი აქ შემიძლია გამოვსახო ეს. ერთი ზედმეტია. მე ვარ ბექანავერიანი. ეს არის მრავალხაზოვანი სტრინგი. კარგი, ეხლა ვთქვა და აღებული მაქვს მე რაიმე ცვლადი, მაგალითად name უდრის ბექას. მაქვს ისეთი პირობა, რომელიც მეუბნება, რომ ყოველი ჩაწერილი სტრინგი უნდა დაიწყოს დიდი ასოთი. ჩვენ როგორც ვიცით, ინგლისურში title არის სახელწოდება, ინგლისურ გრამატიკაში სახელწოდება ყოველთვის იწყება დიდი ასოთი, ამიტომაც ვიქცევით შემდეგნაირად. წერთ name წერტილი title. არ დაგავიწყეთ ის, რომ ინტერპრეტერში ჩაწერის დროს შედეგს ყოველთვის დაგვიბრუნებს ინტერპრეტერი, რადგან ის მესაუბრება, ხოლო პროგრამის გაშვების დროს თქვენ აუცილებლად დაგჭირდებათ print-ი. name წერტილი title. მომცემს იგივე შედეგს, რასაც ინგლისურ გრამატიკაში აღებული title-ი. ახლა კიდე მინდა რომ ეს ყოველი ჩაწერილი სიტყვა უბრალოდ ასოებით დამიბრუნოს მე დიდი ასოებით, ამისთვის ვიქცევი შემდეგნაირად, წერ name წერტილი upper. ანუ upper case-ის, ანუ გამომისახოს ყოველი პატარა ასო დიდი ასოებით. ხოლო თუ მაქვს დიდი ასოებით შეყვანილი, მინდა რომ პატარა ასოებით დამიბრუნოს პასუხი. მაგალითად name წერტილი lower. და შედეგი ასეთია. ყოველი ჩაწერილი დიდი ასო იქნება თუ რაც არ უნდა იყოს ეს, ყოველთვის დამიბრუნება მე პატარა ასოებით. ეხლა ვთქვა და მაქვს აღებული რაიმე სახელი, მაგალითად სანდრო და მინდა რომ გამოვსახო ამ ცვლადში აღებული სახელი. ვთქვა და მინდა გამოვსახო ამ ცვლადის მხოლოდ პირველი სამი ასო, ამის ვიქცევი შემდეგნაირად, წერ ცვლადს, ხსნი კვადრატულ ჭრილებს, წერ ორ წერტილს და 3. ანუ პირველი 3 ასო, არ აქვს მნიშვნელობა რას აიღებთ, თავარია ინდექსაციას, უბრალოდ range-ს არ გასცდეს, 2 იქნება ეს თუ 4 იქნება, მე მინდა პირველი 3 ასო. შედეგი ასეთია, დამბრუნა 3. თუ მინდა მე ბოლო 3 ასო გამომისახოს, წერ შემდეგნაირად name -3 და 2 წერტილი.
შედეგად დამიბრუნა ბოლო 300. თუ მინდა რომ ავიღო 2-დან 4-მდე ასოები, ანუ მეორე პოზიციიდან მეოთხე პოზიციამდე წერ შემდეგნაირად name 2 და 4. თუ კი მინდა რომ ავიღო მხოლოდ პირველი ასო, წერ ინდექსაციით 0-ს. არ აქვს მნიშვნელობა რა შედეგთ ამ ინდექსში, მთავარი არ გასცდეს range, ხოლო ბოლო ასოს ასაღებად -1-ს. და შედეგი იქნება ასეთი. ახლა მაგალითად მინდა ავიღო first name და last name, სახელის და გვარის გამოსახატავად, ოღონდ ცალ-ცალკე, მაქვს first name, რომელიც უდრის ბექას და მაქვს last name, რომელიც უდრის ნავერიანს. მინდა ავიღო ცვლადი, რომელიც მოახდეს სამ ცვლადების გაერთიანებას, იგივე concatenation ქვია ინგლისურად, full name უდრის, ვიცი რომ first name არის ბექა, წერ first names ცვლადის სახით დამატებული დაშორება სთრინგში, რათა მათ შორის მოხდეს დაშორება, აქ რასაც ჩაწერთ იგივე გამოისახება მათ შორის და დამატებული last name. შედეგად მივიღეთ full name, რომელიც იქნება ბექანავერიანის ტოლი. შედეგი არის ასეთი. ვთქვათ, მინდა ეს full name გამოსახო რაიმე ტექსტში, ოღონდ ცვლადის სახით და არა თვითონ ბექანავერიანის სახით, ამისთვის წერ ასეთ რამეს print გამარჯობა დამატებული ეს ცვლადი title ვიცით რომ არის სახელწოდება და ანუ სახელდაგვარი დაიწყება დიდი ასოებით და დამატებული ძახილის ნიშანი. შედეგი მექნება ასეთი. გამარჯობა ბექანავერიანი. ეხლა თქვა და მინდა რომ ეს ტექსტი მოვათავსო მე რაიმე ცვლადში. ავიღებ ცვლადს message და გავუტოლებ ამას. შედეგად message ყოველთვის დამიბრუნებს შემდეგ ტექსტს გამარჯობა ბექანავერიანი. თქვა და მაქვს აღებული ერთი სტრინგი, რომელშიც მინდა რომ რაღაც წინადადებები დაიწყოს ახალი line-დან, ახალი ხაზიდან, ამისთვის ვიქცევი შემდეგნაირად ვიყენებ ასეთ keywords დახრილი ტირე და n. ანუ ამას ქვია slash-ი, ამას ქვია new line-ი. დახრილი ტირე და ახალი ხაზი. შედეგი მექნება ასეთი, გამარჯობა და ეს არის პითონი დაიწყება ახალი ხაზიდან. თუ კი მინდა რომ გამოვიყენო ტაბულაცია და მოვახდინო ეს არის პითონის დაშორება ამ ხაზიდან, ამის ვიქცევი შემდეგნაირად წერთ დახრილი ტირე და n უბრალოდ იმისთვის აღებული დაიწყოს ახალი ხაზიდან, ხოლო დახრილი ტირე და t, ანუ იგივე ტაბი, მოვახდეს შემდეგ რამეს. დამიშორებს ყოველ სიტყვას თუ წინადადებას ჩვენი idle-ის უკიდურესი ბოლო წერტილიდან. თქვა და მაქვს ისეთი stringi, ან ცვლადი აღებული, რომელშიც მაქვს white space-ები, ანუ ზედმეტ space-ები, რომელიც მე არ მჭირდება და მინდა რომ ისინი შევზღუდო გამოსახვის დროს. ამის ვიქცევი შემდეგნაირად, ვიცი რომ ეს white space-ი აღებული მაქვს მე მარცხენა მხრიდან, წერ ასეთ რამეს a, ანუ ცვლადი და left strip, ანუ l strip. შედეგად შემეზღუდება ეს space-ი და აღარ გამოისახება აღებულ მოქმედებაში. თუ მაქვს მე მარჯვენა მხრიდან იგივენაირად ვიქცევი, თქვათ აღებული მაქვს hi და მარჯვენა მხარეს space-ები, წერ b წერტილი right strip. ანუ მარჯვენა მხრიდან მიზღუდავს ამ space. ხოლო თუ კი მაქვს ორივე მხრიდან აღებული დაშორება, ну რაღაცა ტექსტი არ აქვს მნიშვნელობა რა იქნება. და მინდა რომ ორივე მხრიდან შევზღუდო, ამის ვიქცევი შემდეგნაირად წერ c და strip და მიზღუდავს ორივე მხრიდან. ეხლა თქვა და მინდა გამოსახო რაიმე ლოკაცია ჩვენს ოპერაციულ სისტემაში, რაიმე ცვლადში, ან თუნდაც message-ში უბრალოდ. ამის ვიქცევი შემდეგნაირად ჩვენ ვიცოდით რომ დახრილი ტირე და n-ს გადაჰყავდა ახალ ხაზზე ჩვენი stringi, აქ რომ არ მქონდეს r-ი, ეს მომცემს მსგავს შედეგს. C დისკი და outbook-ი, ანუ ამ დახრილი ტირა და n-მა გადაიყვანა ახალ ხაზზე ეს outbook-ი. იმისათვის რომ ეს არ მოხდეს, ჩვენ ამისთვის strings წინ უწერთ r-ს და შედეგი იქნება ჩვეულებრივი C disk notebook. იგივენაირად შეგვიძლია გავაკეთოთ r-ის გარეშეც, თუ კი დავწერთ ორმაგ slash-ს და შედეგი სახეზეა. C disk და notebook. არ აქვს მნიშვნელობა აქ იქნება single quotation mark თუ double quotation mark. ეს უნდა დაიმახსოვროთ რომ ორმაგი slash-ი გამოხატავს იგივე ერთ slash-ს, ხოლო r-ის დაწერის შემთხვევაში კიდევ აღარ დაგვჭირდება ამ slash-ების გამოყენება. ეს არის strings ძირითადი მოქმედებები, იმედი გაიაზრეთ რა არის stringi. შემდეგ გაკვეთილზე ვისაუბრებთ ჩვენს ციფრებზე და მომავალ შეხვედრამდე.